კაია. ძალიან კაია, მეგობრებო. მას იქიდით. ნახეთ რა ლამაზი. ჯერ ერთი ეს ჩანთა თვითონ, როგორც ჩანთა. ძალიან კაი ხარისხის აღმოჩნდა მეგობრებო. თემუს მე არეკლამებდა უკვე მეთქი, მოდი, მოდი, მოდი. აქ ცოტა მოსახვევებში ნელა და ფრთხილად დავკეტოთ. შეხედეთ რა ლამაზი ჩანთაა. ამაში დევს თმის ესეთი სტაილერი, რომელიც გამოწერა გლოვოთვის სხვათა შორის და მოვიდა ძალიან კარგად ჯანსაღად და უნებლად, მაგრამ არ ვიცი ამის გარანტიას სად მოვიპოვებ თუ დამჭირდება. და იმედი არ დამჭირდება. ხო და ეხლა დაისონი ნამდვილად არ არის გაჩვენებთ ეხლა შეგებთ, მაგრამ მინდა რომ ესეთი ძალიან საყვარელი თმის სტაილერი, ეგრეთ წოდებული, გაგაცნოთ. ეს ყოფილა Remington-ის Keratin Protect და ძალიან რაღაცნაირად გლუვს და ესეთ კერატინისებრ ეფექტს აძლევს თმას. ესეთი თავები ხომ მოყვება? ერთი, ორი, ეს ჯერ არ გამომიყენებია, სიმართლე რო გითხრათ. ერთი ორი კვირა მაქვს უკვე ეს და ესეც ვერ გავიგე დიდად. თვითონ აი ეს ფენი საკმაოდ ძლავრია, მინდა გითხრათ. და დავტესტოთ ეხა ეს, ნახეთ რა მომწონს, ეს იტრიალებს და ესე ჩაირთვება. ეხლა რომ ვნახოთ. შეხედეთ. ეხა მართლა ძალიან მალე გავაკეთე ეს და მე მგონი ძალიან საყვარელი რაღაცა მივიღეთ ხალხო, ამას ხედით. ხო და აი ეს ფენი თვითონ ღირდა 199 ლარი. ხო და მე მგონი მაგისთვის ძალიან კაი შედეგია. თან ეს ნუ კი თუ არ გეჩქარებათ და უფრო დიდხანს გაიჩერებთ, ძალიან საყვარელ ხვევლებს მიიღებთ. წინამაც ესე გვერდულად და რა ვიცი. რა ვიცი, რა ვთქვა. თავის საქმეს ძალიან კარგად აკეთებს. გამაგებინეთ აუცილებლად, რამდენად მოგეწონებათ, არ ვიცი. მე ძალიან მომწონს. აბა დროებით..